მოგესალმებით, მე გახლავართ ოთარ აბდალაძე, ელიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. ამ ლექციით ვიწყებთ ალპურ მცენარეთა ფუნქციური ეკოლოგიის კურსის შესწავლას. ალბათ დაგაინტერესებთ, რატომ იქნა შემოთავაზებული ეს კურსი. იგი საინტერესოა თანამედროვე ეკოლოგიური ცოდნის მიღების თვალსაზრისით, ვინაიდან მრავალ ფუნდამენტური საკითხის განხილვასთან ერთად აქ პასუხი გაეცემა რიგ აქტუალურ კითხვას, მათ შორის მაღალმთის ეკოლოგიურ მნიშვნელობას, რთულ ეკოლოგიურ პირობებთან მცენარეთა ადაპტაციის მექანიზმებს და ამ მექანიზმების მრავალფეროვნებასა და ამ მრავალფეროვნების ეკოლოგიურ ფუნქციას, ანთროპოგენული ზემოქმედების სავარაუდო შედეგებს, კლიმატის გლობალური ცვლილების ეკოლოგიურ პერსპექტივებს და სხვა. მაგრამ სანამ ჩვენ უშუალოდ ლექციის თემაზე, დღევანდელი ლექციის თემაზე გადავიდოდეთ, ალბათ საინტერესო იქნება თქვენთვის თვითონ ამ კურსის ფორმატის გაცნობა. ძალიან მოკლედ გაგაცნობთ. ეს გახლავთ ერთ სემესტრიანი ექვსკრედიტიანი კურსი, რომელიც არის სამაგისტრო და სადოქტორო არჩევითი და შედგება 15 ლექციისა და 15 სემინარული საათისგან, ჯამში სულ 30 საათი. აქ იქნება რამდენიმე ტესტირება, მათ შორის საბოლოო ტესტირება. სემინარებზე თქვენს მიერ გამოჩენილ აქტივობა შეფასდება ასევე როგორც ყველა სხვა დანარჩენი პარამეტრი 20 ქულით და სემინარებზე უნდა გითხრათ, იქნება განხილული არამხოლოდ ლექციაზე მოსმენილი თემები, რა თქმა უნდა მათი გარჩევა იქნება და მათი გაუგებარი ნაწილების კიდევ ახსნა, მაგრამ ასევე ზოგიერთი სხვა საკითხი, რომელიც ლექციაზე ვერ ჩაედია და იქნება მოწოდებული სწორედ სემინარზე. ეხლა მოკლედ მინდა მიმოვიხილოთ მთელი ესეი კურსის საკითხები, რა საკითხები იქნება შესწავლილი. Но დღეს იქნება შესავალი ლექცია ერთგვარი. შემდეგ მეორე ლექციაზე იქნება განხილული ორი ძალიან მნიშვნელოვანი ეკოლოგიისთვის, მცენარეთა ეკოლოგიისთვის კერძოდ კონცეფცია. ეს გახლავთ შეზღუდვისა და მალიმიტირებელი ეკოლოგიური ფაქტორების კონცეფცია. შემდეგ მესამე ლექციაზე გავეცნობით მოკლედ, რა თქმა უნდა, ალპურ ფლორას, მის წარმოშობას და მრავალფეროვნებას, ასევე მცენარეთა სასიცოცხლო ფორმებსა და ზრდის ფორმებს. მეოთხე ლექციაზე ვისაუბრებთ მაღალმთის კლიმატის შესახებ, სადაც განხილული იქნება საერთო და რეგიონული თვისებები კლიმატისა, ასევე ალპური კლიმატის გეოგრაფიული ვარიაციები. მეხუთე ლექციაზე მაღალმთის ნიადაგებზე და სასიცოცხლო პირობებზე თოლქვეშ იქნება საუბარი. მეექვსე ლექციაზე განვიხილავთ ასეთ საკითხს, თუ როგორ გავლენას ახდენს ალპური მცენარე თვითონაა ეს მცენარეები და მცენარეთა თანასაზოგადოებები მიკროკლიმატზე. მეშვიდე ლექციაზე, მეშვიდე, მერვე და მეცხრე ლექციებზე ჩვენ განვიხილავთ მცენარეთა სინათლის რეჟიმს, ტემპერატურის რეჟიმს და კვების რეჟიმს. ხოლო მეათე, მეთერთმეტეზე წყლის რეჟიმს და მეთორმეტე, მეცამეტე ლექციას დაუთმობთ მცენარეთა CO2 გასაცვლის შესწავლას. მეთოთხმეტე ლექციაზე მოწოდებული იქნება ინფორმაცია ტყის ზედა საზღვრის ფენომენზე, მის ეკოლოგიურ ფუნქციაზე და შევეცდებით უპასუხოთ კითხვას, თუ რატომ არ გვხვდება ხეები მთაში გარკვეულ სიმაღლეზე ზემოთ. ხოლო ბოლო, მე-15 ლექცია იქნება გლობალური ცვლილებების ზეგავლენის შესახებ. მე მოგაწვდით მოკლე ინფორმაციას აგრეთვე ლიტერატურის გარშემო, რითიც შეიძლება გაეცნოთ, მიიღოთ ინფორმაცია ამ სალექციო კურსის გარდა. Ну, პირველეს ყოვლისა, არგუსში იქნება განთავსებული სრული ვერსიები იმ ტექსტისა, რაზედაც ლექციებზე გვექნება საუბარი. აგრეთვე გთავაზობთ ორ წიგნს, ეს არის
Christian Körner-ის და Walter Larcher-ის ციგნები ქართულად ნათარგმნი მოიპოვება უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და ეს ალბომი ცენტრალური ეკოლოგია ასევე მაღაზიაში იყიდება ლიგამუსის და მოცემულია ასევე პატარა ციგნი მაღამთის ბიომრავალფეროვნების შესახებაც, რომლიდანაც შეგიძლიათ მიიღოთ დამატებითი ინფორმაცია თქვენთვის საით. რაც შეეხება დღევანდელ ლექციას, როგორც მოგახსენეთ, ამას აქვს ერთგვარი შესავლის ხასიათი, აქ ჩვენ შევეცდებით განვიხილოთ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ამას მნიშვნელობა ექნება შემდგომი შესწავლისათვის, დედამიწის მთათა სისტემები, მთებისა და კლიმატის ურთიერთკავშირი, საერთოდ რას წარმოადგენს მაღალმთა, რა არის ალპური სასიცოცხლო ზონა, მაღალმთის ეკოლოგიური მნიშვნელობა როგორია და მაღალმთაში ფიტოეკოლოგიური კვლევების მოკლე ისტორიასაც გავეცნობით. უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ იქიდან, თუ რა არის ფუნქციური ეკოლოგიის კვლევის საგანი. ეს არის მცენარეთა სასიცოცხლო პროცესებისა და გარემო ფაქტორებთან მათი დამოკიდებულების შესწავლა. მაგრამ საკმარისი არ არის მხოლოდ ამ დამოკიდებულების მექანიზმების ახსნა, რამეთ დადგენილ და დამტკიცებულ უნდა იქნეს მათი მნიშვნელობა მცენარის ზრდა განვითარებისთვის მის სასიცოცხლო არეალში. ეკოლოგიური მეცნიერების ეს მიმართულება იკვლევს ფუნდამენტურ პროცესებს, გარემოს ზემოქმედებასა და საპასუხო ადაპტაციურ მექანიზმებსა და სტრუქტურულ ფუნქციურ ორგანიზაციასა და ურთიერთობებს ღია სისტემაში მცენარე გარემო. ჩვენ არ შევისწავლით ამ კურსის ფარგლებში იმ რთულ მექანიზმებს, ბიოქიმიურ მოლეკულურ მექანიზმებს, რა გზებითაც ხორციელდება ფოტოსინთეზი, ან სუნ თქვა, ან როგორ მიმდინარეობს მცენარეში წვლის რეჟიმი, კვების რეჟიმი, ზრდა განვითარება, როგორ არის ფენოლოგიური ფაზების მონაცვლეობა, რაზე არის დამოკიდებული და ასე შემდეგ. მაგრამ ამ კურსში ჩვენ განვიხილავთ და ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ და რა მექანიზმებით ხდება აი ამ სასიცოცხლო მთავარი პროცესების წარმართვა მცენარეში მაღალმთის რთულ ეკოლოგიურ პირობებში. კერძოდ, როგორ იცვლება მცენარეთა გასათვლა, წყლის და ტემპერატურის რეჟიმები, სინათლის რეჟიმი სხვადასხვა ეკოლოგიურ გარემოში. უნდა ითქვას, რომ დედამიწის ხანგრძლივ ისტორიაში მთათა წარმოქმნა ყველაზე გრანდიოზული ბუნებრივი ექსპერიმენტი იყო. შეიძლება ასედაც განვიხილოთ მთათა წარმოქმნა, რომელმაც ცოცხალი ორგანიზმები ძალიან ვიწრო სივრცეში, უმკაცრეს კლიმატურ პირობებში მოაქვს. მთებს თავისი კლასიფიკაცია გააჩნიათ, არსებობენ ლოდა მთები, ნაოჭა მთები და ნაოჭა ლოდა მთები. მათი წარმოქმნის მექანიზმები არის განსხვავებული. მაგალითად, ლოდა მთები და ნაოჭა მთები ეს კონტინენტების შეჯახების შედეგად არის განვითარებული ასეთი მთათა სისტემები. მაგალითად, იცით, რომ ინდოეთი შეეჯახა გარკვეული ხნის წინ სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიას და ამ შეჯახების შედეგად ამოიზნიქა უზარმაზარი ტერიტორია და ჩამოყალიბდა იქ სწორედ ჰიმალაები. ამ შეჯახებას, კონტინენტების შეჯახებას ზოგადად აქვს ინერცია. და უნდა ითქვას, რომ ეს ინერციით მთების, ამ შემთხვევაში ჰიმალაების აზიდვა ჯერ კიდევ დაახლოებით 2 მმ წელიწადში ეს სისტრაფით ხორციელდება და კიდევ გრძელდება. არის კიდევ მესამე, აი ეს არის მოცემული მესამე ტიპის მთათა სისტემები, ეს გახლავთ ნაოჭა ლოდა მთები, რომლებიც კონტინენტის ეგრეთ წოდებული გაწელვის მექანიზმებით ყალიბდება. ამ გაწელვისას ჩნდება ღრმა ხეობები, უფსკრულები და ვითარდება სწორედ აი ესეთი მთათა სისტემები. გარდა ამისა, მთის ასაკზე შეიძლება მსჯელობა იმის გამიხედვით, წვეტიანია იგი თუ უფრო გაფრთხილებული და პლაკოიდური ფორმა აქვს. ანუ რაც უფრო წვეტიანია მთათა სისტემები, მით უფრო ახალგაზრდა იგი. ამ სლაიდზე მოცემულია
დედამიწის მთათა სისტემები, ძირითადად მთათა სისტემები, თქვენ ხედავთ ანდებს, ანუ ბორდილიერებს, რომელიც იწყება ალასკიდან დაწყებული და დამთავრებული აქ ცეცხლოვან მიწამდე, გასდევს მთელ სამხრეთ ამერიკას. აქვე არის ევრაზიის მთები, მათ შორის სკანდები, ანუ სკანდინავიის მთათა სისტემა, შოტლანდიის მთები, აქვე არის ევროპის ალპები, შემდეგ დიდი კავკასიონი, მცირე კავკასიონი, ну სხვა მთათა სისტემებიც არის მოცემული, ესეთი როგორიც არის სიერა-ნევადას მთები, ესპანეთში ალპები, ტატრები, დიდი ფართობი უკავია პამირსა და ტიან-შანს და რა თქმა უნდა ჰიმალაის მთათა სისტემას. აფრიკის მთები არის ასევე აღნიშნული და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის კუნძულოვანი მთები. აგრეთვე მთათა სისტემა ახალ ზელანდიაში და ავსტრალიის სამხრეთში. რომ არა მთები, პოლუსების მიმართულებით კლიმატის გამკაცრება თანდათანობით და ნელ-ნელა მოხდებოდა და ეს გაიწელებოდა ათასობით კილომეტრის მანძილზე. ანუ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აი ეს, ესე იგი, ეკვატორიდან ჩრდილოეთ პოლუსამდე, თქვათ, აი ამ ნახევარ დედამიწის ნახევარ ფართობში იქნებოდა მოქცეული და არის კიდევაც მოქცეული და უშუალოდ ისეთ მცენარეულობა, როგორც არის აი ტროპიკული მცენარეულობა, შემდეგ ზომიერი სარტყლის მცენარეულობა, ტაიგა, ტუნდრა, ყინულოვანი და თოვლის ლანდშაფტი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი მთებში კლიმატის რადიკალური ცვლილება იმდენად დიდია, რომ მოქცეულია ძალიან პატარა მონაკვეთში, ანუ სულ რამდენიმე კილომეტრის მანძილზე ხდება. დავუშვათ, აი შეგიძლიათ აქ თითქმის ყველა მცენარეული სარტყელი არის მოცემული, დაწყებული პოლარული ყინულიდან, ანუ მთების წვერში არსებული ყინულოვანი საფარიდან, დამთავრებული ტროპიკული ტყეებით. მოგეხსენებათ, მთაში ტემპერატურა იცვლება სიმაღლის მატებასთან ერთად. ამაზე ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრეთ სხვა ლექციაში, მაგრამ აქ აღნიშნავთ მხოლოდ, რომ გარკვეული სიმაღლეების შემდეგ, აი მაგალითად 9 გრადუსი თუ არის ჰაერის საშუალო ტემპერატურა, დაახლოებით 400-450 მეტრის ვერტიკალური გადანაცვლების შემდეგ ტემპერატურა მკვეთრად 2 გრადუსით ცირდება. მაგრამ მთის ფენომენი კიდე იმაშიც მდგომარეობს და იმიტომაც არის საინტერესო მისი შესწავლა და აქ მცხოვრები მცენარეების შესწავლა, რომ ასეთი მკვეთრი სხვაობა, 2 გრადუსიანი საშუალო ტემპერატურის სხვაობა, არათუ 450-500 მეტრში, არამედ სულ რაღაცა 0.1 მეტრის მანძილზეც შეიძლება იყოს. მაგალითად, აქ რელიეფის პატარა ჩაღრმავება ისე არის ორიენტირებული მზისადმი, რომ ერთი მიკროფერდობი განათებულია და შესაბამისად თბილი და ცხელი და ამიტომ მისი ტემპერატურა იგივე 9 გრადუსია და მეორე ფერდობი, რომელიც ჩრდილოეთის მიკროფერდობი, რომელიც ჩრდილოეთის ექსპოზიციისა, მხოლოდ 7 გრადუსით ხასიათდება. მთები რადიკალურად ცვლის კლიმატს. ჩვენ შეგვიძლია ორი, ან უფრო სწორედ ერთი პატარა მაგალითის მოტანა და ამის საფუძველზე ნახვა იმისა, თუ მაგალითად ნალექები როგორ იცვლება მთაში. თუ ოკეანიდან წამოსული ნოტიო ჰაერი, ჰაერის მასები ეჯახება მაღალ ქედს, მისი კონდენსაცია ძირითადად ქედის იმ ფერდობზე, იმ ექსპოზიციაზე ხდება, რომელიც ოკეანისადმი არის მიმართული. ხოლო მეორე მხარეს ძალიან ცოტა ტენი გადადის, ან საერთოდ არ გადადის. ამიტომ ქედის ერთი და მეორე მხარე რადიკალურად არის განსხვავებული თავისი წყლის რეჟიმით.
ანუ ერთი მხარე არის ნოტიო და სველი, მეორე მშრალი და ცხელი. აი იქ სადაც ეს არ გადადეს, ამას ქვია წვიმის ჭრილი და არიდული ეკოსისტემები ვითარდება. ეს ფენომენი არის დამახასიათებელი ძალიან მაღალი მთაგრეხილებისათვის, რომლებიც ახლოს იმყოფებიან ოკეანეებთან ან ზღვებთან. რახან კლიმატზე ჩამოვარდა საუბარი, უნდა აღვნიშნოთ, რომ კლიმატი სხვადასხვა არის, განსხვავდება ის, ვინაიდან ჩვენს შემდგომ ლექციებში ეს აუცილებელი იქნება და ამიტომ შემოგთავაზებთ რამდენიმე განმარტებას. Ну, глобальный климат это гахлавт მთელი დედამიწის კლიმატი. Географиული განედისთვის დამახასიათებელ კლიმატს, ამა თუ იმ географиული განედისთვის დამახასიათებელ კლიმატს ეწოდება ზონალური კლიმატი. რეგიონული კლიმატი ჰქვია დიდი რეგიონებისთვის დამახასიათებელ კლიმატს. მეზოკლიმატი ეწოდება ლოკალური ოროგრაფიული თავისებურებებით განპირობებულ კლიმატს. ხოლო მიკროკლიმატი, ანუ ბიოკლიმატი, ეს არის ცენარეული თანასაზოგადოების, ანუ ცენოზის კლიმატი. იგი მოიცავს ენერგეტიკულ ბალანსს, ნახშირორჟანგის კონცენტრაციას, სხვა გაზების კონცენტრაციას, დენიანობას, სინათლისა და ტემპერატურის რეჟიმებს, ქარის გრადიენტს, ან ბალახოვან საფარში და ცენარეულ საფარში ზოგადად. შემდეგ რანგით უფრო დაბალი ეს დახლავთ ნანოკლიმატი. ეს არის ცენარეთა მიკროთანასაზოგადოების, ანუ ნანოცენოზების კლიმატი. ეს იგივე პარამეტრებს მოიცავს, ქარის, სინათლე, ტემპერატურა და ასე შემდეგ და დამახასიათებელია პატარა დაჯგუფებებისათვის, მცენარეული დაჯგუფებებისათვის, რომელიც ძირითადად ძალიან მაღალ სიმაღლეებზე, სუბნივალურ და ნივალურ სარტყლებში არის წარმოდგენილი. შემდეგ მოდის კიდევ უფრო რანგით დაბალი, ეს არის ფიტოკლიმატი. ეს გახლავთ ინდივიდუალური მცენარის ბიოკლიმატი, ანუ ერთი ინდივიდის კლიმატი და ბოლოს ეს არის რიზოსფეროს ბიოკლიმატი, იგი არის ნიადაგში ფესვთა სისტემის გავრცელების ზონის ბიოკლიმატი.